Andreiistuis cer ședegi arariș aserom tcuat săcma odrțuli samzebro samșuvo samușau mîm dinare obs kidangam dinare rom adgili aris miuvali garda amisa arsebuli informațiit săcma od didi tovlis masa aris chamot olili am zvauis ședegat da didi albatobit săcma od grma aris tovlis sapari sadet aris moqolili es 40 lamde mamakatsi oficialuri pirebi am Ambobeni rom quella 600 საშუალება არის ამ ეტაპზე გამოყენებული ახსენეთ თქვენ დრონები რაც მნიშვნელოვანი არის ადგილის დათვალიერებისთვის ვერტფრენი როგორც ხედავთ არის ადგილზე რამდენიმე ფრენა უკვე განხორციელდა მათ გადაყავთ სამაშველო ჯგუფები და უკვე იქ ცოცხალი ძალა მუშაობს იმისთვის რომ რაიმე ფორმით რაიმე გზით მოხდეს მიგნება დაკარგული 40 წლამდე მამაკაცის თუმცა ამ დროისთვის ეს ამ ეტაპზე ვერ მოხერხდა. Და სამუშაოებში ჩართული არის, როგორც გითხარით, სამაშველო სამსახურებთან ერთად სასაზღვრო პოლიციის ეკიპაჟი და პერიოდულად ეს როტაციის პრინციპით იცვლებიან მაშველები. Ამბობენ იმასაც, რომ ეს სამაშველო ღონისძიება გაგრძელდება ბუნებრივია შედეგის მიღწევამდე. Ჯერჯერობით სხვა დამატებითი ინფორმაცია ოფიციალურად არ შეგვიძლია ამ ეტაპზე რომ მოგაწოდოთ. Ბაკურიანელები ხუთი ადამიანი დღეს დილით ციხის ჯვარის მიმართულებით იყვნენ წასულები ეგრეთ წოდებული ბურანებით და დროსაც ერთ-ერთ მთაზე მოწყდა თოვლის მასა ოთხი ადამიანი არის სამშვიდობოს გამოსული ხოლო ერთი ადამიანი კვლავ არის მოყოლილი თოვლის მასაში ვინაიდან ადგილი არის ფეხით მისასვლელად ძალიან რთული სასწრაფო წესით შინაგან საქმეთა სამინისტრომ რომ გამოაგზავნა ვერტფრენი შესაბამისი რაოდენობის მაშველები გადაგაყვანილები არიან ადგილზე ახლა ამ თაზე მიმდინარეობს ძებნა შველის სამუშაოები ჯერჯერობით ადამიანი არ არის ნაპოვნი და შესაბამისად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს ეს ჯგუფი რომელიც იყო მთაზე წასული ბურანებით სასრიალოდ არიან ადგილობრივი პირები ოთხმა როგორც მოისმინეთ მოახერხა სამშვიდობოს გამოსვლა ადგილობრივი მოსახლეობა რომელსაც ჩვენ გავესაუბრეთ აღწერს სიტუაციას ასე რომ ერთ-ერთი მათგანი ჯგუფის წევრი რომელიც არის დაკარგული ორ მთას შორის ხეობაში ჩავიდა ოდნავ სიღრმეში და აი ამ დროს მოხდა ზვავის ჩამოწოლა აქ ასევე აღნიშნეს ჩნავენ იმას რომ სეზონის შესაბამისად საკმაოდ დიდი რისკები არის ახლა თოვლის დნობის პროცესი დაწყებულია და ზვავსაშიშროების რისკი არის საკმაოდ მაღალი როგორც ჩანს აი ეს უიღბლო შემთხვევაც სწორედ აი ამ ფაქტმა გამოიწვია ზოგადად ამბობენ რომ ეს არისო ხალხი რომელიც თაზე სიარულის გამოცდილების მქონე არ არის მათ ხშირად ჩაუტარებიათ ასეთი ტურები და ხშირად გადაადგილდებიან ებოდნენ თაზეც, თუმცა აი ეს შემთხვევა ფაქტია, რომ ძალიან უიღბლოდ დასრულდა. Საბედნიეროდ 4 ადამიანმა მოახერხა სამშვიდობოს გამოსვლა, შემდეგ უკვე ისინი დაუკავშირდნენ სამაშველო სამსახურებს და სამაშველო სამსახურებთან ერთად უკვე ადგილობრივი მოსახლეობაც ჩაერთო ამ პროცესში. ადგილობრივი პირებიც ბევრი არის ახლა წასული უშუალო შემთხვევის ადგილზე და ცდილობენ, რომ საკუთარი ძალებით დაეხმარონ მაშველებს, რომ დროულად მოხერხდნენ ეს დაკარგული მამაკაცის მიგნება. Როგორც მე ინფორმაცია მივიღე, წავიდნენ ოშორისკენ, ბურანებით და ერთი ეგ ჩავიდა მაიზამაიზი და მას ჩამოწვა ზვავი. მე მეტი არაფერი არ ვიცი. ამოყვანა ვერფშენის გარეშე არ შეიძლება. Როგორ არის იცი, აი ორი მთა და ჩავიდა ქვეი და
ჩამოწვა ზვავი. Ადგილობრივი ბიჭები იყვნენ, ვიცი რაოდენობა სამწუხაროდ არ ვიცი, მაგრამ ადგილობრივები საკმაოდ პროფესიონალები. გაიგეს თუ არა ყველა წავიდა აბსოლუტურად. ნიჩბებით რითი წავიდნენ აი? ვერ გეტყვით, ნუ მე მხდებოდნენ იქიდან მოვდიოდი და მანქანებით მიდიოდნენ. Სამძებრო სამშველო ოპერაცია, როგორც აღნიშნეთ, უკვე არის საკმაოდ რთული შესასრულებელი, იქნა გამომდინარე, რომ ადგილი მიუვალია, ვერ ხერხდება სპეცტექნიკის მიყვანა, რომ მოხდეს თოვლის მასის ამოღება, მაშველებს ხელით უწევთ იქ მუშაობა, რაც შეეხება ვერტ ფრენს, რამდენიმე ფრენა შესრულდა, თუმცა აი ამ პროცესსაც რამდენადაც მე მაქვს აქ ინფორმაცია, ართულებს ქარი იმ ადგილას, არის საკმაოდ ძლიერი ქარი და ეს ყველაფერი ერთობლივად ხელს უშლის სამაშველო სამძებრო სამუშაოების სწრაფი ტემპებით ჩატარებას. არის მცდელობა, რომ რამე გზა მოიძებნოს ტექნიკის შესაყვანად, თუმცა ეს ყველაფერი ეტაპობრივად გახდება ცნობილი, მას შემდეგ რაც დაიგეგმება ტაქტიკურად, როგორ შეიძლება რომ მოხდეს ტექნიკის ადგილზე მიყვანა. ამის მიუხედავად გაგრძელდება ბუნებრივია ცოცხალი ძალით ძებნა სამაშველო სამუშაოები და ველოდებით ინფორმაციის განახლებას აქ, სადაც ჩვენ ვართ ახლა ბაკურიანში, არიან მაშველებთან ერთად და შესაბამის სხვა სამსახურების წარმომადგენლებთან ერთად ადგილობრივი მოსახლეობა, დაკარგული მამაკაცის ახლობლებიც. გვაქვს ასევე ინფორმაცია ვინაობასთან დაკავშირებით, ეს არის 40 წლამდე ასაკის დიტო გოგოლაძე, ადგილობრივი ბაკურიანის მკვიდრია და ადგილობრივები იმეც გამოთქვამენ, რომ მისი პოვნა მოხერხდება დროულად და იმეც იტოვებენ, რომ მოხდება ისე, რომ ეს ამ უბედურ შემთხვევას გადაურჩება ეს მამაკაცი. მადლობა ბაკურიანიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა ბექა პატურაშვილი. ეგრეთ წოდებულ კონცენტრების საქმეზე დაკავებულებს ბრალი ოფიციალურად წარუდგინეს ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით. ორგანიზებული ჯგუფის წევრებმა ეგრეთ წოდებული კონცენტრი ჩამოაყალიბეს და მისი ფუნქციონირებისთვის ელექტრონული სავაჭრო პლატფორმა შექმნეს. ისინი გამოგონილი სახელებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებს უკავშირდებოდნენ და ნდობის მოპოვების შემდეგ დაზარალებულებს ინვესტირებას თავაზობდნენ, თანხებს შემდგომ თაღლითურად ეუფლებოდნენ. მათ შორის დაზარალებულია ავსტრალიის მოქალაქე, რომელმაც კონცენტრ 340 000 ლარზე მეტი ჩაურიცხა. Გულია ორი პერი. დაზარალებულმა კრისტოფელ ფლამინმა ორგანიზებული ჯგუფის წევრების მითითებით მათ ჩაურიცხა 333,600 ავსტრალიული დოლარი, 37,959 ავსტრალიული დოლარის ღირებულების ბიტკოინი და 96,169 ავსტრალიული დოლარის ღირებულების ეთერიუმი. დაკავებულებს ბრალდება ორგანიზებული ჯგუფის მიერ მარცხაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით სხვისი დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების ფაქტზე წარედგინათ, რაც სარჯელის სახე და ზომად 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ლაზარე გრიგორიადისის დასკვნით ის სასამართლო პროცესი გადაიდო, მოსამართლემ მიზეზად ის ფაქტი დაასახელა, რომ სხდომაზე არ იმყოფებოდა თავად ბრალდებული. გრიგორიადისი პროცესზე დისტანციურად ჩართვას ითხოვდა, თუმცა ისე, რომ არ ჰქონდა წარდგენილი მიზეზი, რის გამო ვერ ახერხებდა გამოცხადებას. როგორც ბრალდებულის დედამ სხდომის შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადა, მის შვილს სხდომაზე განცხადების გაკეთება სურს, თუმცა დარბაში ყოფნისას იბნევა. მოსამართლემ პროცესი 8 აპრილამდე გადადო. ლაზარე გრიგორიადის პოლიციელების ჯანმრთელობის ხელყოფას და სახელმწიფო ქონების განადგურებას ედავებიან გამოძიების ინფორმაციით. ბრალდებულმა 7 მარტს რუსთაველის გამზირზე გამართული აქციის მიმდინარეობისას სამართალდამცველების მიმართულებით ორჯერ ისროლა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი. ასევე განზრახ წაუკიდა ცეცხლი პოლიციის მანქანას. იძაბება, როდესაც ხედავს ბევრ ხალხს და რაღაცა თავისი აზრის დაფიქსირება რომ უნდა, გონება ეფანტება და ამიტომ გადაწყვიტა და მე მგონი ქონდა უფლება, რომ ჩართულიყო ონლაინ. თუ იქნება გამამტყუნებელი განაჩენი, აუცილებლად მიმართავთ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. ყოველგვარი არგუმენტის გარეშე გადაწყვიტა, რომ პროცესი არ ჩაეტარებინა. ბრალდებულს უფლება აქვს ჩაერთოს დისტანციურად და სასამართლოს შეუძლია დისტანციურად ჩართოს ბრალდებული. არც არ წერია, არც ეს ჩანაწერი არ არსებობს კოდექსში, რომ აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი მისი ჯანმრთელობის ცნობა ან რაიმე გარკვეული მიზეზი. თუ სასამართლო აი ამ უკანონო გადაწყვეტილებას მიიღებს და მის გარეშე გამოიტანს განჩეს, დაცვის მხარეს აუცილებლად ექნება შესაბამისი რეაგირება. მას უფლება აქვს მიიღოს მონაწილეობა პროცესზე, ამ შემთხვევაში ბრალდებულს ამის სურვილი გააჩნდა, თუმცა ვინაიდან მას არც ჯანმრთელობის მდგომარეობა და არც სხვა რაიმე გარემოება უშლიდა ხელს პროცესში მონაწილეობას და ეს უბრალოდ მისი სურვილი იყო, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოკლებადით ამ შემთხვევაში რამდენიმე დღით
გადაედო პროცესი. არსებობს მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელიც გამომთხოვნებელი განაჩენის გამოტანისთვის არის საკმარისი. Სასამართლოში უყოფებოდნენ პოლიტიკოსებს ოპოზიციის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ არ აქვს სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინი, ისინი ლაზარე გრიგორიადისის მხარდასაჭერად მივიდნენ ადგილზე. Ცეცხლის წაკიდება თუ თქვენთვის ევროპა ამაში ძალიან ცდებით, ეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა სასამართლოს ხდომის პარალელურად გრიგორიადისის საქმეზე კითხვა დაუსვეს შალო პაპუაშვილს. სპიკერმა ისაუბრა იმაზეც, არსებობს თუ არა შანსი, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ბრალდებული შეიწყალოს. Mi are mai multe samartli, სიმედი თუ ლაზარეს გაწირვა შეუძლია ხელისუფლებას თავის მიზნებისთვის, ნურავი ნუვიქნებით შვიდად ნებისმიერს გაწირავს, თუ მის პოლიტიკურ მიზანს დაჭირდება. Ზოგადად ამ სასამართლოსთან მიმართებაში კარგი მოვლენები არ მაქვს. ესეთი სასამართლოები ამ ქვეყანაში იმართება რეგულარულად, ლაზარ უბოდ სიმბოლოდ იქცა. Ჯერ ნახოთ, არ ვიცი მე, სასამართლო რას გადაწყვეტს მის დამნაშავებასთან დაკავშირებით. Იცით, რომ არის პროკურატურის მხრიდან მყარი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანი მეორე ადამიანს ცეცხლს უკიდებდა. Ნახოთ, რას იტყვის სასამართლო. Თუ კი ვინმე იტყვის, რომ არსებობს რაიმე მიზანი, რომელიც შეიძლება გაამართლოს ერთი ადამიანის მხრიდან მეორე ადამიანისთვის ცეცხლის წაკიდება, აი თქვან, ერთი ამ ადამიანებმა თქვან, რომ არსებობს ხანდახან შეიძლება გამართეს ცეცხლის წაკიდება მეორე ადამიანისთვის და მისი განწერვა სიკვდილისთვის. Აი ეს არის ამ სწორედ მორალის დაკარგვის პირველი ნაბიჯი. Ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში არ არსებობს მუხლი ევროპული მომავლისთვის დასჯისა. Ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში არსებობს მუხლი მეორე ადამიანისთვის ზიანის მიყენებისა. Თქვენ თუ ცეცხლის წაკიდება თქვენთვის თუ არის ევროპა, მაშინ თქვენ ძალიან ცდებით იმასთან დაკავშირებით, რა არის ევროპა. ევროპა ზუსტად საწინააღმდეგო არის ძალადობისა, ევროპა არის საწინააღმდეგო ერთი ადამიანის ხედა მეორის ცეცხლის წაკიდებისა. სალონის ზურაბში გააკეთეთ ზუსტად იმას, რასაც დაავალებთ. Ეს მე მგონი ჩვენ მივხვდით ბევრი უკვე დიდი ხანია. Organizația Democratis Mravel Peronaba Morig Index Akwehanab Sasamartl Martm Sajulebaze Sahel Suplebo Taudas Mobis Gantavi Suplebo Sakartul Suplebo Udzdam Meshude Adgaze Europi Saukate Suatalši Mitschre Pozicijaze Postsapšoda Stivceški Saukate Susamelše Videma Sasamartl Sahel Suplebo Taudas Mobis Index Gamokna Romelic Sasamartl Sketil Sindicierebaze Heli Suplebo Šeta Websiklus Amoše Pasavit Oretas Tormetsels Sakartul Ritik Šotmodzda Metiksmete Adgaze Oda Sari Opoziția 11 წელიწადში 79 ადგილით აქვს გაუმჯობესებული. 2012-ის მეორე ნაბიჯები რო წინ გადაიდგა, ამაზე ჩვენ არ გვიდავია არასდროს, მაგრამ მეორე საკითხი არის, რომ ერთია რომ 2012-ის მეორე წინ წახვიდე, მაგრამ მეორე არის, რომ შენ გქონდეს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლო სისტემა და ჩვენი მიზანი ის კი არის, რომ 2012-ზე უკეთესები ვიყოთ. ჩვენი მიზანი არის ის, რომ სასამართლო სისტემა იყოს სრულად დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი და ნუ ახლა დღეს არც დამოუკიდებელია, არც მიუკერძოებელია და მეცაც გეტყვით გავლენის ჯგუფების ძალაუფლება ამ სისტემაში ყოველდღიურად იზრდება. Ეს მაჩვენებლები და ეს ობიექტური პარამეტრები ადასტურებს ერთადერთ რამეს, რომ ქართული მართსაჯულება დღეს არის თავისუფალი ყველა სახელმწიფო შტოსგან. Ქართულ მართსაჯულებას აქვს სრული რესურსი დამოუკიდებლად, მიუკერძოებლად განიხილოს და გადაწყვიტოს საქმე, სადაც ჩვენ მოქალაქეს აქვს სრული შესაძლებლობა, რომ მოიგოს საქმე, მოიგოს მათ შორის საქმე სახელმწიფოს წინააღმდეგ. Და ეს პარამეტრები ადასტურებენ მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ქართული მართსაჯულება კონსტიტუციის და კანონმდებლობის სრული დაცვით მოქმედებს. Მოსამართლე გიორგი ებანოიძე კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ ის არასოდეს ყოფილა ეგრეთ წოდებული ვეტინგის მომხრე. Სამწუხაროდ, ჩემი კომენტარი შეგნებულად არასწორი ინტერპრეტაციის გამო აქაც დავწერდა. Აღნიშნულ საკითხზე კომენტარს აღარ გავაკეთებ, არასოდეს მითქომს, რომ რაიმე ფორმით ვარ ეგრეთ წოდებული ვეტინგის მომხრე და იგივე აზრზე ვარ ამჟამადაც. Პირიქით, ნებისმიერი საკითხი, რომელიც კანონმდებლობის ფარგლებს ცილდება, ჩემთვის, როგორც მოსამართლისთვის, მიუღებელია, წერს სოციალურ ქსელში გიორგი ებანოიძე. Რამდენიმე დღის წინ მედიაში გავრცელდა ათამდე მოსამართლის გვარი, რომელიც კეთილ სინდისიერების შემოწმების მექანიზმს ემხრობა, მათ შორის იყო დასახელებული გიორგი ებანოიძე.
Strasburgi s-a samartlos gadat zgotelaba ise politikuri diskusiis sagania kartvule tsneba Nika Guaramia sakmeze gaketebuli ganzkhadebebis gamo politikosebis da organizatsiebis tsarmomadgelabs bodishes moxta stkhovs. Sakme imasherom adamenis uplebata evropulma sasamartlom Nika Guaramia sarchales ganxiloze uari tkva. Am gadatsqotelaba martul gunds argumentebi gaumqara rogorts umravlesobashi ambuben faktma daadastura rom gamozebas politikuri sarchuli ar khonia. Am shepasebebshi martul gunds are tankhveba opozitsia. Ჩვენ დასავლელი ყველა ლიდერი, მათ შორის ქართული ოცნების ყოფილი პოლიტიკური ოჯახის ლიდერები, პირდაპირ და მოურიდებლად ამბობდნენ იმას, რომ ნიკა გვარამია იყო პოლიტიკური პატიმარი და ის დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლებულიყო. მათ შორის ასევე აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო უფლებადაცვითმა ორგანიზაციამ, რომელთა ავტორიტეტიც ძალიან მაღალ დონეზეა, განაცხადეს იგივე, მათ შორის მიიღეს რეზოლუციები ევროკავშირის არაერთმა პოლიტიკურმა ორგანომ და მე მგონი ამით უკვე ყველაფერი ცხადია. უბრალოდ სამწუხაროა კიდევ ერთხელ ის სტანდარტი, რომელიც დამკვიდრდა ამ შემთხვევაში. ნიკა გვარამია მე ვარ გასამართლებული ამ სასამართლოში, ალბათ ერთი 10 ჯერ მაინც მინიმუმ განასკენ წლების განმავლობაში და ყველა იყო პოლიტიკად მოტივირებული. სადღურის სამთავრო გიხსნით, რომ ეს სასამართლო არის ეგეც სასამართლო. იმართება ერთი ადამიანის მიერ. კლანი ყავს და იმ კლანის საშუალებით მართავს ამ სასამართლოს. ამას გელაპარაკება მათ შორის ცალკე ვენეციის კომისია და ცალკე ევროპის სხვადასხვა სტრუქტურები. გეუბნებია, რომ ეს სასამართლო არის საცვლელი. რომ ამ სახით არ უნდა იყოს. მე წარმოდგენა არ მაქვს, მე პოზიცია არ შემიცვლია. ნიკა გვარამია იყო პოლიტიკური მოტივით დაკავებული. მე ახლაც მე პოზიცია არ შემიცვლია. მე დღესაც ვფიქრობ, რომ ივანიშვილმა დააკავა პოლიტიკურად გვარამია. ასეთ არ მიმაქვს ჩემი სიტყვა. ნიკა გვარამია იყო პოლიტიკური პატიმარი. ნიკა გვარამია პოლიტიკური პატიმარი, თუმცა სტრასბურგის სასამართლო ამას არ აღიარებს. აუ, არ ვიცი, რა შეიტანა ნიკა გვარამიამ, საერთოდ არ ვიცი. Კიდევ ერთხელ დავწმუნდით, თუ რამხელა ფარს ჰქონდა ადგილი, როდესაც ნახეთ ჩვენ მოწოდებები ნიკა გვარამიას შეწყალებასთან დაკავშირებით სხვადასხვა ევროპელი პოლიტიკოსებისგან, ნახეთ შემდეგ ქაბატონ სალომე ზურაბიშვილის მიერ შეწყალება ნიკა გვარამიას და ნახეთ, რომ მან ვერც კი გაბედა, რომ აეხსნა რა იყო საფუძველი შეწყალებისა, ნახეთ გამოხმაურებები ევროპელი ზოგიერთი პოლიტიკოსისა, რომელიც იწონებდა ამ გადაწყვეტილებას როგორც დეპოლარიზაციის ნაბიჯს და ხედავთ სად ვართ ახლა. Ახლა ხომ მიხვდა საზოგადოება, რომ ეს ყველაფერი იყო ფარსი, არანაირი დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი ეს არ იყო. ადამიანი, რომელიც სტრასბურგის სასამართლოსაც კი გამოეკიდა და ალბათ ახლა ვეტინგს მოითხოვს სტრასბურგის სასამართლოსი და იმუქრება, რომ ხელისუფლება შეიცვლება და სასამართლოს გაყრიან მთლიან და მოიყვანენ თავის მოსამართლეებს, აი ეს ადამიანი გამოაყვანინა ზოგიერთმა ევროპელმა პოლიტიკოსმა სამომე ზურაბიშვილის გარეთ. ეს ერთი და მეორე დადასტურდა, რომ ის არის სისხლის სამართლის დამნაშავე. სტრასბურგის სასამართლომ არც კი განიხილა, ჩახედა რა მთლიან დოკუმენტაციას. ერთი მეორეს მიყოლებით სტრასბურგმა ფაქტობრივად ვერდიქტი გამოუტანა გვარამიას, სააკაშვილს, მელიას და მთლიანად კოლექტიურ ნაცმოძრაობას. ამ საქმეს კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან ერთ-ერთი საკითხი, რის გამო ხდებოდა ჩვენი სასამართლოს დემონიზება კონკრეტული მოსამართლეების მიმართ, უსამართლო გადაწყვეტილებების მიღება, მათ შორის ვიზის არ მიცემასთან დაკავშირებით, ასეც ჰქონდა საუბარი, გაქარწყდა და აღმოჩნდა, რომ ჩვენი სამართლეები და სასამართლო ყოფილა მართალი ამ საქმეში და ეს უკვე დაადგინა სტრასბურგის სასამართლომ. პრემიერ-მინისტრი საქართველოში უნგრეთის ელჩს შეხვდა. ადმინისტრაციის ცნობით ირაკლი კობახიძემ უნგრეთის მხარეს საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ სტატუსის მინიჭების ისტორიულმა გადაწყვეტილებამ დაადასტურა ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყნის მიერ მიღწეული პროგრესი. პრემიერ-მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ უნგრეთი განაგრძობს საქართველოს გვერდჩიდგომას ამ მიმართულებით. ხაზგასმით აღნიშნა უნგრეთის, როგორც ევროკავშირის მომავალი თავმჯდომარე ქვეყნის მხარდაჭერის მნიშვნელობა. ამასთან ისაუბრეს სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობაზე, მათ შორის ვაჭრობის, ეკონომიკის, ენერგეტიკის, განათლების და კულტურის მიმართულებებით. დღესვე გაიმართა შეხვედრა ესტონეთის ელჩთან. ადმინისტრაციის ცნობით ორ ქვეყანას შორის არსებული პარტნიორობის კიდევ უფრო გაღრმავების პერსპექტივები განიხილეს. საუბარი შეეხო თანამშრომლობის გააქტიურებას ეკონომიკისა და ინვესტირების მიმართულებით. დიპლომატმა ირაკლი კობახიძე საქართველოს სუვერენიტეტის და ქვეყნის ევროინტეგრაციის მიმართ ესტონეთის მხარდაჭერა დაადასტურა. ევროპასთან ვიზა ლიბერალიზაცია ძალაში ზუსტად 7 წლის წინ შევიდა. ამასთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარის სოციალურ ქსელში წერს, ზუსტად 7 წლის წინ ჩვენმა მოქალაქემმა მიიღეს შესაძლებლობა თავისუფლად ემოგზაურათ ევროპაში. ბევრი მოელოდა ხალხი საქართველოდან მასობრივ გასვლას, მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან უვიზო მიმოსვლამ მხოლოდ ახალი ჰორიზონტები გაუხსნა ჩვენს მოქალაქეებს და საინტერესო გამოცდილებების მიღების საშუალება მისცა, წერს სპიკერი. ის აქვე აღნიშნავს, რომ უვიზო ან გამარტივებული სავიზო მიმოსვლა სხვა ბევრ ქვეყანასთან დამყარდა, მათ შორის იყო ჩინეთი. პარლამენტის თავმჯდომარე აქვე წერს, რომ პასპორტის გლობალურ ინდექსში ქართული პასპორტი 51 ადგილს იკავებს, მოქალაქეებს კი უვიზოდან გამარტივებული სავიზო პროცედურებით 122 ქვეყნის მონახულება შეუძლიათ.
Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით არგენტინაში ილია დარჩიაშვილმა შეხვდრა გამართა კოლეგასთან. სამინისტროს ცნობით, განსაკუთრებული ყურადღება გამოხდა პარტნიორულ ურთიერთობებზე. მხარემ ვრცლად ისაუბრა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოპოვების შემდეგ საქართველოს გაზრდილ რეგიონულ და საერთაშორისო როლზე შეხვედრის ფარგლებში არგენტინის საგარეო საქმეთა სამინისტროში გაიმართა ისტორიული ნიმუშების გამოფენა, რომელზეც წარმოდგენილი იყო 1919 წელს არგენტინის იმჟამინდელი პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარების აქტი. ვიზიტის ფარგლებში ილია დარჩიაშვილმა არგენტინის ეროვნული გმირის გენერალ სან მარტინის მემორიალი გვირგვინით შეამკო. Ჩვენ ჩამოვიტანეთ ძლიერი გზავნილი. საქართველო და საქართველოს მთავრობა ძალიან დაინტერესებულია არგენტინასა და საქართველოს შორის უკვე არსებული მტკიცე პარტნიორობის გაღრმავებით. გმადლობთ საინტერესო საუბრისთვის, რომელიც ჰქონდა. ჩვენ შევთანხმდით, რომ გავაღრმავებთ ორმხრივ ურთიერთობებს, რაც აუცილებლად მოიტანს ღირებულ და ხელშესახებ შედეგს ჩვენი ხალხებისთვის და ქვეყნებისთვის. ეს პარტნიორობა ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობას კიდევ უფრო გააძლიერებს. საქართველოს აქვს ძალიან ემოციური დამოკიდებულება არგენტინასთან. Თქვენი ქვეყანა იყო პირველი ქვეყანა მსოფლიოს ამ ნაწილში, რომელმაც აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა და ეს გახდა ძალიან ძლიერი სიგნალი და მხარდაჭერა გათავისუფლებული დემოკრატიული რესპუბლიკისთვის. Ბოლო 32 წლის განმავლობაში არგენტინა საქართველოსთან უწყვეტი დიპლომატიური ურთიერთობები აქვს. საქართველოს დღითიდღე ვითარდება. ის წარმოადგენს საინტერესო ჰაბს, რომელიც ევროპასა და აზიას ერთმანეთთან აკავშირებს. ლათინური ამერიკა განაგრძობს საქართველოს მხარდაჭერას. ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის კიდევ უფრო უნდა გაღრმავდეს. ვიმედოვნებთ, რომ ეს ვიზიტი ძალიან სასარგებლო იქნება. ბატონ მინისტრს შეუძლია ისე ამოვნოს ჩვენი ლამაზი ქვეყნის მონახულებით. ერთადერთ პრობლემად შეიძლება იქცეს ის, რომ ორივე ქვეყანას შესანიშნავი ღვინო აქვს. ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის გზები დავსახოთ. სამების საკათედრო ტაძარში 90-იანი წლების შეარაღებული მოქმედებების დროს უგზო-უკვლო დაკარგულთა სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართა. ამჯერად 12 პირის იდენტიფიცირება მოხერხდა, მათგან 5 სამხედრო პატივით დიღმის ძმათა სასაფლაოზე დაკრძალეს. სამოქალაქო პანაშვიდზე იმყოფებოდნენ პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები, პარლამენტის თავმჯდომარე და პრეზიდენტი. ოკუპირებული აფხაზეთის რეგიონიდან სამოქალაქო თუ სამხედრო პირების გადმოსვენება წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტთან თანამშრომლობით ხდება. 93-დან დაკარგული იყვნენ ორივე, მამამთილიც და დედამთილიც. დღეს გაგვიახლდა, რაც 30 წელი გამოვიტირეთ. ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობელი ვართ წითელი ჯვრის ყველა წარმომადგენლების და ჩვენი მთავრობის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დღეს განსაკუთრებით მძიმე დღე აფხაზეთში უგზო-უკვლო დაკარგულად მიჩნეული კიდევ 12 გადმოსვენებული პირი, საქედან 10 სამხედრო მოსამსახურის ოჯახებისთვის, რომლებიც 30-წლიანი ბოლოდინის ფონზე კიდევ ერთხელ განიცდიან თავიანთი ახლობლის გარდაცვალების დადასტურებით გამოწეულ ტკივილს და მე კიდევ ერთხელ მინდა მათ თანაგზნობა გამოვუხატო და გამოვთქვა რწმენა, რომ ამ ხანგრძლივი გაურკვევლობის დასრულება მცირედ შვებას მაინც მიანიჭებს მათ. საქართველოში 90-იანი წლების შეარაღებული მოქმედებების და 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად უგზო-უკვლო დაკარგულთა მოძიების სახელმწიფო პროგრამა გრძელდება მთავრობის კიდევ უფრო გაძლიერებული ძალისხმევით და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის მხარდაჭერით. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის სახელით მსურს თანაგრძნობა გამოუხატო და თანადგომა გამოუცხადო იმ ოჯახებს, ვისაც გაურკვევლობის ათწლეულების შემდეგ გადაეცათ ახლობელი ადამიანების ნეშტები. დღეს ჩვენ ასევე ვფიქრობთ იმ ოჯახებზეც, რომელთა ახლობლები კვლავ უგზო-უკვლო დაკარგულები არიან და იტანჯებიან გაურკვევლობით მათი ხვედრის არცოდნის გამო. ჩვენ ვაგრძელებთ მჭიდრო თანამშრომლობას საქართველოს ხელისუფლებასთან, რადგან წელს მათი პასუხისმგებლობები უგზო-უკვლოდ დაკარგული პირების ოჯახების მხარდაჭერისა ჰუმანიტარული ამოცნობის პროცესის კუთხით გაიზრდება. პარლამენტის ნდობის ჯგუფში საქართველოს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის წლიური ანგარიში მოესმინეს ოფიციალური განმარტების თანახმად. წარდგენილი ინფორმაცია მოიცავდა 2023 წლის საქმიანობის ისეთ მიმართულებებს, როგორებიცაა დასაცავი პირების და ობიექტების უსაფრთხოების უზრუნველყოფა საქართველოში, სტუმრად მყოფი მაღალი რანგის სტუმრების დაცვითი ღონისძიებები სამსახურის ტექნოლოგიური და ინსტიტუციური განვითარების, ასევე მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესების მიზნით გადადგმული ნაბიჯები. დეპუტატები ასევე გაეცნენ უწყების მიერ საერთაშორისო თანამშრომლობის სფეროში გადადგმულ ნაბიჯებს და სამომავლო გეგმებს. ნდობის ჯგუფის ხდომაზე მოუსმინეთ სახელმწიფო დაცვის
specialuri samsahuri schemzvanel, somel matsarmo adgina detaluri informatsia, cinatel scahurci lebuli, sakmianu bishe sahab, ganu hilet, tisetim nisholovan, inabije biratsu kafshideba, tasacaui pirebista, obiecte bis usaptoebas, sakartoloși stumrad, opi pirebis usaptoebas, asele utrebis, instituții urișe sa zreblube bista, materialul tehnic uribazis, ganu tarebas, radkmaunda. Ჩვენ მაღალშეფასებას ვაძლევთ უცხების საქმიანობას, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური არის კარგად მომზადებული და აღჭურვილი უცხება, რომელსაც აქვს შესაძლებლობა განახორციელოს დაცვითი ღონისძიებების სრული სპექტრი. Intensivul ședinței Ucrainei a grăzit de barosul mazalei, mad Dnepropetrovski solcșii Nicopolis Raion sunt zimi artilerii, tăcând gazetronele de ce uite, sare sunt scorp, le gazenda infrastructura. Tormete de les bici ședinței ocupanta misierii, Harkov solcșii, tașau de textori samu calcopere. Apet că mai bine Zaporojieșit. Hersoni solcșii, iar și dros magaru, apet că dai cu baieti de tașau de ramdenime Ucrainei, președinte că sumi solcșii, pronti schaze ce au uita. Și s-a grăbit să se scăpă poziția, pscaiți în regiune și vizitiți dros, Oldimir Zelenski, sam hadros sau adu compoziții, opet vede de ce ar scăpa să vedele bita ajutora. Чем сгунд танер тад мови нахуле да даваджил дове биче би ромле бицем курнало бен саавад мкопоши диди мадло баквела свинц ехмаре бахалс гаму джамтеле баши. Чон тус нишналования квела перирац дакав шире булия сумис регионис да твитео ули кала кис дацу астан. Ганса кутребитор тули витаре ба сасаз грозона ши ромелиц мудмиви русули террорис квеша. Мадло беливар квела свинц чар тулия тау дацу аши Украина митис рогор унда игос злиери. Овал дгурад унда гава злиерот чуен пекниса да халхис. Ахлах Масалич, чем и грызл дебакты, урадмим динаров с Израилем, сам ходро операция Бихази, сектор Шимачорис, Ал-Шипаши, Ал-Амалиста, Насари Самедицина, Дата Сабуле, Бепсада, Мачем Угарише. Амас и Смир Мартули, Хази, Джанда, Сам министр, с информацией, как Сулиц, Дот Хисат, Сканвал, Бешихи, Хази, сектор Шисамец, Датек, Смети, Палестина, Дай, Убада, Самети, Дайджра. Медиат Робина Баромола, Парека, Бевим, Зеуле, Бестуц, Фришец, Вот и Шесах, Чехши, Шесули. Თავდასხმა ილინოისის შტატში ცივი იარაღი დაჭრის შედეგად 4 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ერთი არის ბავშვი, არიან დაშავებულებიც, მათგან ერთი კრიტიკულ მდგომარეობაშია. Ადგილობრივმა პოლიციამ მედიასთან განაცხადა, რომ 22 წლის ეჭვმიტანელი დაკავებულია, თუმცა დანაშაულის მოტივი ამ დრომდე უცნობია. Თავდასხმა როკფორდის საცხოვრებელ უბანში შუა დღისას მოხდა. Ისევ საქართველოს ზღვაში დაღუპული მოზარდის საქმეზე დაკავებულს 16 წელი მიუსაჯეს. გადაწყვეტილება ბათუმის საქალაქო სასამართლომ გამოიტანა. შემთხვევა გასული წლის ივლისში მოხდა. გამოძიების მიხედვით ბრალდებულმა ურპირთან ერთად გართობის მიზნით 4 მოზარდი წყლის ატრაქციონ ეგრეთ წოდებულ ბანანზე სამაშველო ჟილეტების გარეშე აიყვანა. მოგვიანებით ნაპირიდან მოშორებით ბანანი ამოატრიალა და ბავშვები ღია ზღვაში დატოვა. 300-წლოვანმა სანაპიროზე უსაფრთხოდ გასვლა მოახერხა, ხოლო 1 მოზარდი ზღვაში დაიხრჩა. Ერთადერთი რაღაც მეგონი რაც ყველა მოწმენდა დასტურა ის იყო რომ ბანანი აღუბრუნდა მარჯვნი მოხვევის შემდეგ ნაპირის მიმართულებით ყველა მოწმენდა დასტურა ეს ესეთი რაღაც რაც ვიდეოზე ჩანს ეხლა შეგვიძლია შევხედოთ და ვნახოთ არის ის ადგილი რომელიც დაშორებულია ნაპირიდან 45 მეტრის დაშორებით და არა 100 მეტრის დაშორებით როგორც ფორმული იზამს დაკავებულებს ბრალდება დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ ყლელობის მცდელობის ფაქტზე წარედგინა. ბათუმის საქალაქო სასამართლომ ბრალდებული სრულაცნო დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებაში და სასჯელის სახე და ზომად 16 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. აქვე აღსანიშნავია, რომ მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე კატარღაზე მყოფ ორ პირს ბრალდება წარდგენილი აქვთ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე, რაც სასჯელის სახე და ზომად 3-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Იუსტიციის სამინისტრომ პრობაციონერებისთვის სპეციალური კურსი დაიწყო. ეს პროექტი დაბალი რისკის პრობაციონერებს სუქრის შესაძლებლობას გაიარონ საორიენტაციო კურსი. შემდგომ კი შესაბამისი ანაზღაურების მიღებით პრობაციის ოფიცრებთან ერთად თავადვე გაუძღვნენ მსგავსწავლებას. კურსი მოიცავს ისეთ თემატურ მიმართულებებს, როგორებიცაა ფსიქოსოციალური უნარების განვითარება, წიგნიერების და დასაქმების ხელშეწყობა, სამართლებრივი საკითხები და ქალები მართლმსაჯულების სისტემაში. Era tot rău de vis.
Dres davicqet chveni innovatsiori proektis probatsionerta saorientatsio kursis ganxortsieleba, romelits unikaluria soret im khriv rom probatsionerebs ezdlevat shesadzlevloba gauziaron sakutari tsodn da gamostileba sxvebs da maksimaluri monatsileoba miigon sakutari shesadzlevlobis parglebshi sakartveloshi martsesrigis gamtkitsebiasa da danashaulis prevensiis sakmeshi. Es akhali proekti natla dachvenebs dghevandeli sasjelaxsulebis sistemis adamianze orientirebul bunebas. Dartsmunebuli va რომ ამ პროექტს ექნება წარმატება გამომდინარე იქიდან რომ იგი არის მორგებული ინდივიდის საჭიროებებზე, ხორციელდება ადამიანების ჩართულობით და არის გუნდური. ეს იქნება ძალიან ეფექტური საშუალება იმისთვის რომ ვიზრუნოთ ამ პრობაციონერების საომავლო ბედზე და მეორე მხრივ იმის გამო რომ ძალიან დიდი აქცენტი კეთდება პრევენციაზე და ვფიქრობთ რომ პრევენცია არის ის ამოსავალი წერტილი რაზეც ყველა სახელმწიფო უწყებებმა და მათ შორის პირველ რიგში იუსტიციის სამინისტრომ რა თქმა უნდა გავაკეთოთ სწორება. Სამტრედია გრიგოლეთის ხიდის აღდგენისთვის საპროექტო კვლევებში ევროპელი სპეციალისტები წერტვებიან ქართველი, ავსტრიელი და გერმანელი ექსპერტებისგან დაკომპლექტებული საერთაშორისო ჯგუფი. ხიდის აღდგენის პროექტ შეიმუშავებს, ჩაატარებენ სტრუქტურულ, გეოლოგიურ, ჰიდროლოგიურ და სხვა ტიპის კვლევებს. Დაზიანებული გადასასვლელი ხიდის აღდგენის მიზნით დაიწყო წინა საპროექტო კვლევითი სამუშაოები, სადაც ჩართულები არიან შესაბამისი გამოცდილების ევროპელი სპეციალისტები, რომლის საფუძველზე მომზადდება საპროექტო გადაწყვეტილება. აღნიშნული საპროექტო გადაწყვეტილების თანდევად უკვე განხორციელდება ხიდის აღდგენის სამუშაოები და საბოლოო ჯამში აღნიშნული მონაკვეთი შევა იმგვარად ექსპლუატაციაში, რომ მასზე გადაადგილება იყოს უსაფრთხო. Ყოფებით სამტრედია გრიგოლეთის ხიდზე, რომელიც წინა წელს დაზიანდა და ახლა ვცდილობთ აღნიშნული ხიდის აღდგენას და შეკეთებას იმისთვის, რომ შეძლოს ფუნქციონირება. ქართველი, ავსტრიელი და გერმანელი ექსპერტებისგან შემდგარი ჩვენი ჯგუფი ახორციელებს ფუნდამენტისა და ბურჯების კონსტრუქციულ და ხარისხობრივ კვლევას სხვადასხვა მეთოდებით იმისთვის, რომ შევიმუშაოთ ხიდის აღდგენისთვის შესაძლებელი გზები. Kutaisis aeroportidan khalakis centramde autobusebi daenishna aeroportobis gaertianeba makhali eksploatatsiashi ar mqopie M3 kategoriis 3 autobusi sheisqeda. Autobusebis ganrigi frenebis ganrigze ikneba morgebuli, erti gzis safasuri ki 5 lari ikneba. Მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი, ვინც გადაწყვეტს ქუთაისის აეროპორტით საქართველოს ესტუმროს, შეუქმნათ მაქსიმალური კომფორტი და ჩვენთვის, იმერეთისთვის და ქუთაისისთვის უმნიშვნელოვანესია, რომ მგზავრების დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, ჩამოვიდეს იმერეთში და მაქსიმალურად, როგორც ეს გადაადგილება იქნება თუ ადგილზე გაჩერება, ყველანაირად შევქმნათ ის პირობები, რომ უფრო და უფრო მეტი ტურისტი ჩამოვიდეს ქუთაისში და ესტუმროს იმერეთში. ჩვენი ქალაქი დღეიდან ხდება უფრო ხელმისაწვდომი ქალაქში ჩამოსული სტუმრებისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს სტუმრები გამრავლდებიან და რაც მთავარია, მათთვის იქნება ძალიან იაფი და ძალიან იოლი ქუთაისში ჩამოსვლა. ფრენებზე მორგებული განდეგით ივლის აღნიშნული ავტობუსები ქუთაისის აეროპორტიდან ქალაქის ცენტრის მიმართულებით. ქუთაისში ტურიზმის საინფორმაციო ცენტრთან ჩამოსვლამს დაიყვანს მგზავრებს და შესაბამისად ქუთაისის აეროპორტი კიდევ უფრო დაუკავშირდება ქუთაისის ტურიზმის ინდუსტრიას. Როგორც იმეს ეროვნული ნაკრების წევრებმა და მწვრთნელებმა გამარჯვება პირველი ემოციების შესახებ ნაკრებმა ახალი ვიდეო სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა საკმაოდ ემოციურ კადრებში ფეხბურთელები ისტორიულ გამარჯვებას აღნიშნავენ.
One Republic Scorpions Jungle, უკვე ცნობილია მის ჩამოდეს თარიღ ჯორჯას პარკლებში ცნობილია სეზონის ვარსკვლავური თარიღებიც Black Sea Arena-ზე პირველი კონცერტი 10 მაისს გამართება პირველი ჩამოდეს One Republic ამ კონცერტის ბილეთები ხვალიდან გაიყიდება ასევე მაისში ნახოთ Scorpions Jungles კი აგვისტოში მოუსმენთ Black Sea Arena-ს ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებულ ვიდეო რგოლში კიდევ ერთი თარიღი 28 ივლისია მითითებული თუმცა აღნიშნული არ არის ვისი ჩამოყვანა ამ დროისთვის დაგეგმილი კიდევ და კიდევ წმუნდებით იმაში რომ ქართულ ახალგაზრდებს ნამდვილად ჭირდებათ ის საკონცერტო გამოცდილება რომელსაც თარიღ ჯორჯიას თავაზობს და კიდევ უფრო დამატებითი мотиваცია არის იმისთვის რომ კიდევ უფრო საინტერესო ღონისძიებები დაგეგმოთ. ასე არის დაგეგმილი რომ ჯერ შეკვეთილი სეზონს ამოვწურავთ და მერე გადმოვალთ უკვე თბილისის გეგმებზე. წელს შეკვეთილში სეზონი დაიწყება უკვე ძალიან მალე და ადრე რაც მთავარია და სეზონს გახსნის ამერიკული ჯგუფი One Republic, ჯგუფი რომელსაც 4 წელია უკვე ველოდებოდი და ასევე მაისში გრძელდება 31 მაისს Scorpions-ის კონცერტით. ალბათ ერთ-ერთი ბოლო ტურნე იქნება Scorpions-ის შემოქმედებაში. აგვისტოში იქნება ჯგუფი Jungle. ეს არის ბრიტანული პროექტი, ალბათ თამამად შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ჯგუფია. თეატრის დაკენოს სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტური ფესტივალი არლეკინი გაიხსნა ხელოვნების სასახლეში გამართა საზეიმო მიღება, რომლის ფარგლებშიც 7 ქვეყნის უმაღლესი თეატრალური სკოლის რექტორ შორის თანამშრომლობის მემორანდუმს ხელი მოეწერა. ღონისძიებას კულტურის მინისტრი, რეჟისორები და თეატრალური სფეროს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ ფესტივალს საფუძველი 2009 წელს ჩაეყარა და თეატრის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად ყოველწლიურად 27 მარტს იმართება. დღეს ხელი მოეწერა 9 ქვეყნის უნივერსიტეტებს შორის თანამშრომლობას. ეს უნივერსიტეტები სხვადასხვა რეგიონებს წარმოადგენენ, დაწყებული ჩინეთიდან, გაგრძელებული ისეთი ევროპული ქვეყნებით, როგორც არის საბერძნეთი, გერმანია, პოლონეთი და სხვა. ყველა რეგიონი წარმოდგენილია მემორანდუმში და მოწოდებული იმისკენ, რომ სწორედ თბილისი იყოს ის ადგილი, სადაც ჩვენი ახალგაზრდები, უნივერსიტეტების სტუდენტები ხვდებიან, ერთად დგამენ, სცენაზე თამაშობენ და შემდეგ ამ გამოცდილებას ახალ-ახალ პროექტებში ერთმანეთს უზიარებენ. თბილისი ჩვენი უცხოელი კოლეგების სურვილით და მოწადინებით თანდათან ხდება ერთგვარი კულტურულ-საგანმანათლებლო ერთგვარი ჰაბი. მომავალ წელს დაგეგმილია, რომ 15 ქვეყნამდე გაიზარდოს. ეს არის უპრეცედენტო, რაღაცა ნებისმიერი უცხოელი ჩვენი კოლეგისთვის. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 9-ზე. დღის ყველა ამბავი ცოტა შეგიძლიათ ნახოთ რუსთავი ორიჯიზა.